Cartuli partii odzdeot, noibers dagegmili, rilobistus, emzadeba partia și ambobendrom, informația, ahali opozițiuri, gaertiane, bizgegme, bisede, strategii, șesaheb, soredamișem de gahteba sajaro. Rodizgegme, scheli supliba, adam deli arceane, bizdaniș, nasta, rogur șehteba, cartuli partia maz, cartuli partia, rilobam de ori tritatre, anagoceșul se ujeci. Ezat progresii, tachetul roba, optimismi, ezat ce istorie. Ezat ori elementi. Cartul partia și hrilobistui spolo, măsam za debel samușau epsasruleben. Sustat ordrașii, odstaut noiembers gahtebat snobili, finic neba partii, stautu de mareda, șauert debatuara, cartuli partia sahal hokrebas. Manam daki cartuli partii saurabi, samokmedog egmepsa de strategie epsatan hutabian. Umtauresi mizani rusetan urtiertobis da regulireba. Ambobero mezobel kueganastan urtiertobis ahdgena sapuzoli. Opoziția și opnist răsunda ceai haros. Amis auțile blobaschi, rogoți cartul partia și amboben sa cartolos măsahleoba. Titkmis oala sociologii urgamogit hoași amșhauneps. Profesionalism, mira ce în guax, tanamidorul, mira ce în guax, codna, hedua, ta principebi. Ce în arawart capitul antebi, rusetan mi marteba și ganshovic sakașul tang. Sakașul i hvela perzehel smoate și în arciunus helis cleba. Ce în miudiuar timisken, რომ ვეძებოთ საერთო ენა რუსეთთან, ვიპოვოთ საერთო ინტერესები, მათ შორის რეგიონალური ინტერესები და ამ ინტერესებში ჩვენი და მათი ინტერესები დავამთხიოთ ერთმანეთს, მოვახერხოთ, რომ ეს არის ჩვენი ქვეყნის ინტერესებისათვის. ვიპოვოთ საერთო ენა რუსეთთან. Თუ რამდენიმე თვეში ჩვენ ვიქნებით მზად ყველანაირი სცენარისთვის, იქნება ეს კაცრად ორგანიზებული, სტრუქტურირებული, მრავალ ათეულათასიანი partia, რომელიც ზად იქნება ნებისმიერი გამოწვევისთვის. Cartul partiași ამბობა, რომ რამდენიმე თვეში პარტია ძლიერ სტრუქტურა ჩამოყალიბდება და მზად იქნება ყველანაირი გამოწვევისთვის. Პარტიის ერთ-ერთი ლიდერი სოზარ სუბარი ფიქრობს, რომ კონსტიტუციაში დაჩქარებით მიღებული ცვლილებები დასტურია იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილი 2013 წლამდე მოწდას არაპირებს და ის ვადამდელი არჩევნებისთვის ემზადება. Გავითვალისწინებთ, რომ მან მოირგო თავის თავზე კონსტიტუცია, თუ გავითვალისწინებთ ყოველდღიურად როგორ აქვეყნებენ რეიტინგებს, ვითომ როგორ ითხოვს და იხვეწება საქართველოს მოსახლეობა, რომ მას მისი პრემიერობა არის ერთადერთი მოთხოვნა ხალხის და სურვილი, რაც არის აბსოლუტური ტყუილი. Თუ გავითვალისწინებთ, რომ 2012 წელს არის უფრო რთული საერთაშორისო ვითარება კიდე არჩევნები რუსეთში, არჩევნები ამერიკაში, ცხადია, რომ ის ეცდება ეს არჩევნები დანიშნოს 2011-ში, რომ 2012 წლის ამ რთულ საერთაშორისო ვითარებას შეხვდეს პრემიერის რანგში. Ამას ვერ მოესწრება, ამას არ დავაცლით, სწორედ ამისთვის იქნება ქართული პარტია. Პარტიის სამომავლო გეგმებსა და სტრატეგიაზე საუბრობს ემიგრაციაში მყოფი ირაკლი ოქრუაშვილი, რუსულ გამოცემა ეჟედნევნიკ 2000-ისთვის მიცემულ ინტერვიუში. ყოფილი თავდაცვის მინისტრი ამბობს, რომ მას შეეძლო საფრანგეთში ყოველგვარი პრობლემის გარეშე ეცხოვრა, თუმცა ბოლო სამი წლის განმავლობაში ის აიძულეს რთული, მაგრამ მტკიცე გადაწყვეტილება მიეღო. Ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ სააკაშვილი თანამდებობაზე არ დარჩეს. Ან გავაკეთებ იმას, რაც ჩავიფიქრე. Ან ქვეყანა დაიღუპება. Შეიძლება ეს ხმამაღალი ნათქვამია, მაგრამ ეს ჩემი ვალია. Მე მიყვარს საქართველო. Უცნობია, რა აქვს კონკრეტულად ჩაფიქრებული ემიგრაციაში მყოფ ქართული პარტიის ლიდერს. ირაკლი ოქრუაშვილის ჩანაფიქრი მისმა თანაპარტიალებმა დღეს თბილისში ასიახსნეს. Ჩვენ გვაქვს ჩაფიქრებული რეჟიმის შეცვლა და ქვეყნის გამოყვანა უდიდესი მკაცრესი ეკონომიკური და პოლიტიკური კრიზისიდან. Ეს არის გადაწყვეტილი